ჩვენ ძალიან ღიად, ჯანსაღად, დემოკრატიულად ვიმსჯელეთ და კოლექტიურად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ქვეყნის ინტერესებს დღეს ჭირდება პარლამენტში შესვლა და ჭირდებოდა მეორე ტურებში მონაწილეობა. როდესაც პარტია იღებს ესეთ გადაწყვეტილებას, თუნდაც კამათის შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ეს გადაწყვეტილება შევასრულოთ, შევიდეთ პარლამენტში და გავაგრძელოთ მუშაობა ის, რაც ჭირდება დღეს ქვეყანას, მიუხედავად იმისა, მოსწონს ეს ვიღაცას თუ არა.